Έτσι είναι η μοίρα καθώς, έτσι είναι η δικό μας. Έτσι είναι η μοίρα καθώς. Ρουγόρ πήρω το άλμο βιντά τρώω, που μην τάω τάρω το παζέτσι. Με ούτα ραμμένη χάνια τρώω, μόνο βιντά μάρα του ζάτχαρ, εχλάβε τσάμωβαλ. Τσάμωλ είναι μόνο λαπαρακότο. Τα ουζάχα κολλάς, τι λέω ο καραγωγασίς, λιδερέψ. Σάμι Σεκτέμβρης, το ορί Σεκτέμβρης. Τάρικ για γάρμα αυτό. Σουγόλα τα ουζάχα, σουγόλα τα τάμφταρουμ, ομί τα ουμφταύρωτ. Αρζίντα γατζιούτα. Έτσι είναι ο Μόγκη Δαχέλη, γαϊγουάνα Βερδίτ, ράγατσε βιέλα παρακά, τα μέρε σιόμπρουνέντα, έτσι είναι ο Γαμόσαδρο, Λάλιτσα Γκριγόριβιτς, τόσο σαγρασίλσα. Έτσι αν τα τάχνω. Ες μάσος, χέλη ρε τσάμω καρτιμεύει. Ω, ω, ασε. Μα τώρα εδώ, μόγω να τπούλες, μάσι να πχάζε. Χω μόγω να τπούλες. Λουσέ μόγω να τπούλες. Αι, άμα ρε πιέτε, τκένα, ιμφορματόρε, μη καύ δάτ μας το ασέμι τώρα. Ήρχα σε κουλέμι, δαν όρσα μου κουρέζε τα ουκαργέτ γάγρα. Εσέ, τσάν, τάν, μύρζε, σύντο παζε τσαμόδι τότα. Τάν, ακεζεύνε, να πχάζε ψω γάγρα, εγώ. Γάγρα, ρουγόρα, έτσι, γάγρα, σι, τσοιντζάρι, εγώ, მაგრამ როგორც გამოცხადდა რომ მომი დამთავრდა ეს ხო რეგულარული ჯარი არ იყო ესე მოხალისე პატარა ბიჭები იყვნენ და რაღაცა თოფები ჰქონდათ რაღაცები და როგორც გაიგეს მომი დამთავრდა სულ ყველა მაიკრა გუდანაბარი და წამოვიდნენ სოხუმისკენ ესეთი არ ორგანიზებულობა იყო ძალიან დიდი არ იყო ჯარი ჯარი არ იყო გასაგები არა მაგრამ ედუარდ აი აქ ნუგზარ კერესელიძემ კასეტა მოიტანა უნიკალური მასალა საწყალის ჟიული შარტავა პასტუხოს ამუნათებდა აეროპორტში ვერფენეით დაეშნა და მერამდენჯერ უნდა მოგვატყულოთ რუსებმაო ხო დავდებითო ხელშეკრულება სოჩაში რატომ დაარღვიეთ საზავო პირობებიო აი რატომ დაუჯერეთ ჩვენ რატო ვენდეთ რუსებს და ძიმე ტექნიკა აფხაზეთ და რატო გადმოვიყვანეთ ფოთში Έχει σαμπάει, με γέτο το γορίχο. Τα γράχω. Ταουκάρκε, τσάλ. Δεν κονεί, Αγγίστο, ο Δό Φίτσι μου ατσαρέτ, χέρι στο σέρ. Βάχτα κοκκουά δεν καούσε. Δεν κονεί, ζαβίτα σαν. Τσάβα η κοϊκά. Είχε ο κεντράλι κοντράτιεβι. Τα τζάμπα τσαβίτα τσινάμδεκι. Τσιμή τεχνικά καγκουγόνα. Σωρί, κοϊκά. Σωρί, κοϊκά. Ora mele kontrati eugune varo. Rato ambo varso. Chono tolle unda davno jari tar ikneba isi ver dabundebian. Meti to tsavalo chaudeb chaudgebi satareshi am tolileps da chamoiqvan. Kontratema tko? Kontratema generalma. Khoda nu akha chava miregavs 100%-ian garantias madlas veskatsi. Khoda shetvara kharzinande me khels moazer da ძიმე ტექნიკას გადავაჯგუფებთ. აი დამცავი მექანიზმები რაღაცა ხო უნდა ყოფილიყო აფხაზებმა ხო არ გადაიტანეს ტექნიკა. იქვე ხო ტექნიკა აფხაზებმა გადაიტანეს უდავო იმის ახალი ათონის ისეთ. ახალათონში დამალეს. ახალათონში დამალეს, ჩვენ დავმალეთ ერთი 10-15 ტანკი. რა საყოფოდა 10 ტანკი? არა, რა საყოფოდა? არ ყოფოდა, აბარა. ვიცი რა თქვენ დამა, გონი წამალაშვილი იყო, ერთი მან დამალა ერთ ტანკი ვიღაცის იმაში. არ უნდა მომხდარ იყოს, არ ხელი არ უნდა მოგვეწერა იმ დოკუმენტზე. მე მართლა წავიდა ეს კონტრატიები და ერთი 200-300 კაცი შეგრიბა ტოლილები და ნახვაზე მეტი ძაში დაეფანტა. არენდენ, არ გამოყვენ. სორი, არენდენ. ჩვენ ფაქტურა სოხუმი დავკარგეთ, იმიტომ რომ ძიმე ტექნიკა არ აქონდა. განგვაი არ აღეს რუსებმა და მე შემოიჭრნენ. ჩვენ თავი ჩვენგან არ აღეს, ჩვენ თვითონ. თუმცა უნდა გითხრა რომ რაღაცა 10-15 დაკი მაინც შემოვინახეთ ის იგი გაჩემასოფლებში ვიცი მარა ეს ვერ გადაოტეხდა სიტუაციას артиლერია არ ყავდა артиლერია არ იყო ტანკები საკმარისი არ იყო ჯარის განწყობა ცუდი იყო როცა იწყება წაგების პროცესი ეს მე გადაერება მთლიანად ჯარს ეპიდემია სოვიეთა